ელენე, ხო შემიკლა კიდე დღეს ხელში. მამა! ხო რა იყო მამა? სულქავის ტიშის ყიდვა მინდა და 30 ლარი მომეცე. არა მაქვს მამა ფული ხო უყურებ, აი ელემენტი ვერ ვიყიდე ფული, ჩემ ვღეჭავ მთელი დღე. არ მაქვს ფული. გუშინ რომ მანქანაში წინ ქერაცმიანი გოგვინდა. მაგი ვინ იყო? არ თქვა მაგი. არ თქვა რა მაიმუნი ბოში. 30 გინდა? აა. ჰე და წადი ახლა დამანებე თავი. წადი. მამა! ხო რა იყო მამა? საპრაჭაოების ნაკრები მინდა და 50 ლარი მომეცე. არა მაქვს ფული, ხო მოგეცი წეხა? აღარ მაქვს ფული, ვსიო, წადი. გუშინ რომ მანქანაში უკან შავგრემანი გოგო გეჩნდა, მაგი შავგრემანი სად ეინახა? გაჩერდი. გაჩერდი, იგი დამზდებს მე თუ რა შობ 30. ა ვსიო, ე წადი ახლა დამანებე თავი. მამა! წადი, ხო რა იყო მამა? აიფონის ყიდვა მინდა და ფული მომეცე. და აიფონიო, არა მაქვს ფული. გამემელია, შეხედე? აღარ მაქვს ფული, ხო ხედავ? წადი ახლა დამანებე თავი. დედა! რა იყო სესილი? გაფიცებ ყველაფერს. აი გაღლეტილი კაცი რამ შეგაყვარა?.